მოგესალმები, მადლობა რომ პასუხობ ჩვენ კითხვებს, ჩვენ მოვისმინეთ პოლიტიკური პარტიების გამოხმაურება, მათ შორის თქვენი გუნდის წარმომადგენლის, მაგრამ საინტერესოა თქვენ როგორ უყურებთ, რისი თქმა უნდა დღეს ამ ვრცელი, საშუალოდ ვრცელი სტატუსით ირაკლი კობახიძეს. ირაკლი კობახიძეს სიმართლე გეტყვით არ ვიცი რისი თქმა უნდა, მაგრამ ვიცი რომ დღეს ირაკლი კობახიძე ლაპარაკობს ხან სტატუსებით, ხან მისი პროპაგანდისტული მედია საშუალებების მიკროფონებთან მხოლოდ, მაგრამ რეალურად კობახიძეს ხალხში გასვლის ეშინია დიანა. არა, ჩვენი არხის მიკროფონებთანაც მუდმივად მოდით ეს მაგას ნუ დაუკარგავთ. ნებისმიერ მიკროფონთან საათობით შეუძლია იდგეს და რუსუდან დუბაძია თუ კი ბატონო, მაგრამ დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ეს არ ეშლება მაგ. კი ბატონო. დიდი მადლობა. დამასრულებინეთ და მე დამასრულებინეთ ჩემო ძვირფასო და მე მისაყვედურეთ რაც გაგიხარდებათ ყურადღებით მოგისმენთ. მადლობა. რატო ვამბობ იცით დიანა ამას? იმიტომ ვამბობ რომ მე ახლა ვიმყოფები ამბროლაურის რაიონში, ნიკორწმინდაში. და აი ჩემგან ცოტათ მოშორებით არის ირაკლი კობახიძის სახლი. დღეს აი ამ სოფელში მისი სახლიდან დაახლოებით ალბათ რავი 1 კილომეტრიც არ იქნება ამ დიდ რაღაც სივრცეში ჩატარდა ამბროლაურის და ნიკორწმინდის სახალხო დღესასწაული, ცხენოსნობა, დოღი და ასე შემდეგ. დაუგეგმავად თავისი ორგანიზებით, თვითორგანიზებით, საკუთარი რესურსების მობილიზებით გააკეთა საზოგადოებამ ეს. 5000-მდე რაჭველი იყო დღეს აი ამ ადგილას. ირაკლი კობახიძე დღეს დიანა იმყოფება რაჭაში. აი რაჭაში იმყოფება გუშინ და დღეს ჩამოიარა რაღაც ადგილები, მაგრამ დღეს აქ არ მოვიდა. იცოდა რა თქმა უნდა წინასწარ დაანონსებული იყო, რა თქმა უნდა ყველამ იცოდა, აქ იყო სამაშველო სამსახურის სასწრაფო მანქანა 5000-მდე რაჭველი. რაჭაში სულ რამდენი ადამიანი ცხოვრობს? აბა გავიხსენოთ ამბროლაურში რამდენი ადამიანი? 13000 ადამიანი ცხოვრობს. შემცირდა ბოლო 10-14 წლის განმავლობაში ადგილობრივი მოსახლეობის რაოდენობა. 14000 ადამიანი ცხოვრობს, 5000-მდე იყო მარტო აქ, მაგრამ არ მოვიდნენ. და იცით რატო არ მოვიდნენ? იმიტომ რომ სადაც იმათი პარტიული ორგანიზება არ არის, იქ დგომის ეშინიათ. და ხო ეხლა თქვენი მიკროფონი რო პოსტივისა და რუსთავიორს შორის არის გაჩხერილი, იქ არ ეშინია, იმიტომ რომ სამაშველო რგოლად ყავს საკუთარი პროპაგანდისტი ჟურნალისტები და არ ეშინია. ამის თქმა მინდა და თუ კი ბატონო, მე დავაზუსტე ის, რასაც ვხედავ დრო და დრო, როცა ის დგება კომენტარზე, სადაც არის ჩვენი მიკროფონიც, ის საათობით, ანუ არ გაურბის კრიტიკული მედიის კითხვებს, მაგრამ გაურბის თუ არა საზოგადოებაში, ასე ვთქვათ, ისეთ ადგილებში, ასე ვთქვათ, თავშეყრის ადგილებში. არა, არ მოდის ჩვენთან ეთერში. არ მოდის ჩვენთან ეთერში. რატო არ მოდის თუ? ნახეთ, ფაქტების სიზუსტეს გავუსვი უბრალოდ. მე ვსაუბრობ მიკროფონით, რახან თქვენ მიკროფონი ახსნით, თორე ჩვენ სტუდიაში არ დადიან ისინი დიდი ხანია და ეს იცის ჩვენმა მაყურებელმაც და თქვენ. კი ბატონო, მოკლედ ხო და რისი თქმა უნდა ამას გაუსვათ ხაზი ვიდრე ის რომ გონიათ რომ თქვენს მიკროფონს რაღაცა დიდი პატივისცემით ეპყრობა. არა, ამას არ ვამბობ. რაღაცა ერთ ეძახის და არ მომწონს ეკომაგებით ირაკლი კობახიძეს. მართლა არ მომწონს. მართლა არ მომწონს რომ ირაკლი კობახიძეს ეკომაგებით გაუგებარია. გაუგებარია, მაგრამ ირაკლი კობახიძეს კი არ ვეკომაგები ამბავს, რომ ის დგას ხოლმე და პასუხობს ჟურნალისტთა კითხვებს, ანუ არ გაურბის, აი კონკრეტულად მაგალითად ჩვენი არხის კითხვას არ გაურბის, თუმცა არ დადის სტუდიაში და როგორი პოლიტიკა აქვთ მათ მედიასთან და რა დამოკიდებულება, ეს ცნობილია და ამიტომ ესე ვთქვათ, ამ ნაწილში მე მას არ ვეკომაგები, უბრალოდ სიზუსტისთვის ეს აღვნიშნე. თქვენი საყვედური არ მინდოდა. ახლა გეკითხებით, რისი თქმა უნდა დღევანდელი Facebook სტატუსი თქვენი აზრით ირაკლი კობახიძეს, ანუ რა შუაში იყო დღეს ამ თემაზე მისი სტატუსის, თან აგვისტოს დღეებია ხოლმე ძალიან მაღალი მგრძნობელობა აქვს საზოგადოებას ამ ტიპის თემებზე ამ დღეებში. დიანა, ბოდიში უნდა მოგიხადო, ირაკლი კობახიძის სტატუსი არ წამიკითხავს, რეგიონში ვიმყოფები, მოსახლეობას ვხვდები, ინტერნეტი არც ისე კარგად იჭერს, შესაბამისად ირაკლი კობახიძის სტატუსზე არ ვარ ინფორმირებული. ის უბრალოდ ხსნის თუ გნებავთ მცირედად აგიხსნით რაზე ლაპარაკობს. თქვენ როგორც გადაწყვეტთ, გისმენთ. კი ბატონო, ის უბრალოდ ხსნის რომ
2008 წლის ომის შემდეგ არ იყო რუსეთის მიმართ ისეთი ანტაგონისტური დამოკიდებულება, როგორც დღეს არის უკრაინაში რუსეთის შეჭრის შემდეგ, თითქოს ვიღაცამ ქვეყანას ახლა დაავალა რუსოფობობა და არა მაშინ რაღაცნაირად გადმოცემაც რთულია პრინციპში, მაგრამ ცდილობს დასვას შეკითხვა, რომ რატომ დაავალეს deep state-მა თავის აგენტურას ქვეყანაში, რომ ახლა გახდნენ რუსთმოძულეები და ეს რატომ არ გააკეთეს 2008 წლის შემდეგ. მე ჩემთვის სრულიად გასაგებია მხოლოდ ერთი რამ დიანა, რომ ირაკლი კობახიძე საკუთარი პოლიტიკური დღესასრიგით, მესიჯებით, საკუთარი გზავნილებით, საკუთარი საქმიანობით, მათი პროპაგანდისტული მედია საშუალებების საქმიანობით, უკრაინის წინააღმდეგ გადადგმული რაღაცა საშინელი PR კამპანიით, დევნით და მარგინალიზებით ევროკავშირის და ჩვენი მეგობარი ქვეყნების აკეთებს ანტიქართულ, ანტიეროვნულ საქმეს. რასაც ვხედავ ჩვენ მეგობრებთან გვაქვს დაძაბული ურთიერთობა, მაგალითად გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკასთან და კარგი ურთიერთობა აქვს ზახაროვასთან, ლავროვთან და სხვებთან. ეს არის მხოლოდ ამის ტესტი და სამწუხარო რეალობაა, რა შეიძლება დაარქვა, საზოგადოებამ დაარქვა სახელი იმ ტიპის პოლიტიკურ პარტიას, აქტორს, ადამიანს, კაცს თუ ქალს, რომელიც საკუთარ ქვეყანას ომის დაწყებაში ადანაშაულებს. თან გაიხსენეთ, საკუთარ ტერიტორიაზე ომის დაწყებაში ადანაშაულებს, რომ ერთი ქალაქიდან მეორე ქალაქში დაიწყო ომი. წარმოუდგენელ რეალობაში ვიმყოფებით, ეს არის მათი მოდელირება, ტყუილში ცხოვრების მცდელობა, რომ მოქალაქეებს მიაწოდონ ეს სამწუხარო ძალიან ბინძური პროპაგანდა და ამ ბინძური პროპაგანდის ნაწილია ის ტელევიზიები, ის ჟურნალისტები, ის რაღაცა ვითომ გასართობი მეგაშოუ პროექტები, რომლებიც შორისაც შეაპარებენ ხოლმე ამ ძალადობრივ რუსულ პროპაგანდას, რომელიც შეურაცხყოფს დღეს ქართული ოცნების და კობახიძის მსჯელობა, განცხადებები შეურაცხყოფს საქართველოს ჯარს, შეურაცხყოფს აგვისტოს ომში დაღუპულ ჯარისკაცებს, გმირებს. წარმოუდგენელი ვითარებაა, რომ შეგეძლოს ყავდეს ცოცხალი მაგალითი, ცოცხალი ისტორიები, რომლის მომწრეც თავად ჩვენ ვართ. მე მართალია პატარა ვიყავი, ბავშვი ვიყავი აგვისტოს ომის დროს, მაგრამ ცოცხლად გაგვიგია გმირობის ისტორიები ქართული ჯარისკაცებისა და ამ დროს ამბობდნენ, რომ თურმე ომი საქართველოს დაიწყო, თურმე მახსოვს ფრაზები, რომ ფუჭი იყო თურმე მათი სიკვდილი, რომ ისინი საზარბაზნე ხორცად დაიღუპნენ და საშინელი განცხადებები, რომლის ციტირებისასაც კი სირცხვილის განცდა მეუფლება, რაც აქვთ ივანიშვილს და ქართულ ოცნებას ნაკეთები. და ამიტომ მათი განცხადებები ჩემთვის დიდად არაფერს არ წარმოადგენს. მე ვფიქრობ, რომ მოსახლეობას ისინი შეფასებული ჰყავს. უბრალოდ ჩვენ გვჭირდება სწორი პოლიტიკური სტრატეგია, ერთმანეთის გათვალისწინება ოპოზიციურ ველზე, ნაკლები ლანძღვა ერთმანეთს, ხალხის პრობლემებზე საუბარი, ჭირშიც მოქალაქეებთან ერთად ყოფნა და ხინშიც მოქალაქეებთან ერთად ყოფნა. კი ბატონო, ირაკლი. ამის მცდელობაში ვართ ახლა. დიახ, გისმენთ. კი ბატონო, მე წინა ეთერში მყავდა თქვენი გუნდის წარმომადგენელი სტუმრად, რომელსაც ვკითხე, თქვენც კითხავთ. ეს რაღაცნაირად წინა საარჩევნო კამპანიის წინა კამპანიად ხომ არ შეიძლება შეფასდეს, იმიტომ რომ ძალიან აქტიურობთ რეგიონებში, აქტიურად დადიხართ. ასეთი რამ ზოგადად პოლიტიკაში არის წინა საარჩევნო კამპანიის ნაწილი. ახლა ეს კამპანია არ არის ოფიციალურად, არჩევნები 2 წელიწადშია ასევე ოფიციალურად და კალენდრით. თქვენი ეს მოძრაობა რეგიონებში რას შეიძლება მივაწეროთ? ხო ჩვენი უჩვეულოა ხო არა საარჩევნო სხვებიც დადიან სხვათა შორის და ცოტა უჩვეულოა სხვების შემთხვევაშიც, კი ბატონო. დიახ. უჩვეულოა ხოლმე ხო ქართულ პოლიტიკურ სივრცეს არჩევია, როცა სტაბილურ პერიოდში პოლიტიკოსები და პოლიტიკური პარტიები დადიან რეგიონებში. ჩვენ არ გაგვიჩერებია ეს
სიარული არც დაგვიწყია, არც ახლა არ დაგვიწყია რეალურად, ხო? და დავიწყეთ დიდი ხნის წინ 2024 წლის არჩევნების შემდეგ რეალურად ჩვენ არ გაგვიჩერებია რეგიონებში სიარული, გავაგრძელეთ მას შემდეგ. მანამდე იყო ქუჩა, მანამდე იყო პროტესტები, ასე დაალაგდა სამწუხაროდ პოლიტიკური ვითარება, თუმცა 2024 წლის არჩევნების შემდეგ ვამკვიდრებთ ლელოდ ძლიერ საქართველოს. მე ჩემი მეგობრები ვამკვიდრებთ ახალ სტანდარტს, სადაც მოძრაობთ არასაარჩევნო პირობებში რეგიონებში. ვცდილობთ მოქალაქეებს დაუბრუნოთ რწმენა, იმედი, განცდა იმის, რომ ცვლილებები ახლოს არის, ცვლილებები შესაძლებელია, თუ შევარჩევთ სწორ პოლიტიკურ სტრატეგიას. ჩავდივართ ისეთ რაიონებში, ისეთ ქალაქებში, ისეთ სოფლებში, სადაც მართლა პოლიტიკოსებს ფეხი არ დაუდგამთ, მიუდგომელ ადგილებში, სადაც მისვლაც კი ჭირს, არც გზა, არც წყალი, არც გაზი, მარტო მოსახლეობა არის ღმერთის იმედად მიტოვებული და ლამაზ ბუნებაში. მაგრამ ეს ლამაზი ბუნება, რომელიც რაღაც წინაპრებისგან და ღმერთისგან ერგოთ ვერ აკომპენსირებს უწყლობას, უგაზობას და ზოგან უშუქობასაც კი. 21 საუკუნეში 2026 წელზე ვლაპარაკობთ. ამ ჩვენ მიზანი არის ეს. დღეს ახლა აქ რო ჩამოვედი, მაშინ როცა ხო ქვეყანაში ძალიან ბევრი პრობლემაა, პოლიტიკური პატიმრები არიან, დევნა, რეპრესიული კანონმდებლობა, აქეთ გაუქმებას, ვიღაცა იკითხავს, რომ აი რა უნდა გააკეთო სახალხო დღესასწაულზე, მაგალითად ამბროლაურში და ნიკორწმინდაში. და სინამდვილეში პოლიტიკოსის საქმე პოლიტიკის კეთებასთან ერთად არის ის, რომ მარტო ჭირში კი არ იყო საკუთარ თანამებრძოლებთან, თანამოქალაქეებთან, ხინშიც მათთან ერთად იყო და ეს ძალიან ნათლად გამოჩნდა, იმიტომ რომ მოქალაქეები, რომლებიც ხვდებიან, ხო, მათ აქვთ ამ რაღაცა მძიმე დაპირისპირების, სიბინძურის, პროპაგანდის, რუსული ქცევების და გადაწყვეტილების შემდეგ შიმშილი ერთობაზე და მსგავს სახალხო დღესასწაულებზე ეს ერთობას ჩანს. და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ კობახიძე საკუთარ სოფელში, სადაც 5000 რაჭველი იყო, მოკრებილი კადრებიც შეიძლება არსებობდეს, მაგალითად მე და ჩემი მეგობრებმაც კი გადავიღეთ და გამოვაქვეყნებთ აუცილებლად 5000 რაჭველი რო თავს მოიყრის ამბროლაურში, სადაც თავად მთელს ამბროლაურში ცხოვრობს 13-14000 ადამიანი. 5000 რო ერთ ადგილას მოიყრის თავს, შენ სოფელში, ირაკლი კობახიძეს მიმართავ, შენ სოფელში და რო ვერ გაბედავ. თან აქვე რო ხარ, სადღაც ყურიზიესში, აი მრავალ ძალში ყოფილა, რაღაც პოსტი გამოაქვეყნა, ხო? აქ რატო არ მოვიდა? აქ რატო არ დაენახა მოქალაქეებს? იმიტომ რომ თავიანთ პარტიული მუშაკები არ იყვნენ შეკრებილები და რიგითი მოქალაქეები იყვნენ ესე ცოცხლად თვითორგანიზებით მოსულები. ყოველგვარი რაღაცა მედლები და ფეირვერკების და საბიუჯეტო სახსრების ფლანგვის გარეშე. და მაგიტომაც ვერ მოვიდა. კი ბატონო, ირაკლი, თქვენ ახსენეთ, რომ საჭიროა მოქალაქეებთან შეხვედრა, ვთქვათ, ხალხის დღის წესრიგზე გადაწყობა და ოპოზიციურ სპექტრზე თქვით, რომ საჭიროა ერთმანეთის გათვალისწინება. აი რა გულისხმობთ, არის საინტერესო და ასევე არის ბოლო პერიოდის დისკუსია იმაში, რომ ოპოზიცია უნდა გაერთიანდეს, არის გულისხმება რაღაც ალიანსები ან რაღაც სხვა ტიპის გაერთიანება, არამედ ესე დასხდნენ ერთ მაგიდასთან და შეიმუშაონ ეს თქვათ დღის წესრიგი თუ გზამკვლევი, როგორ არჩევნებში აპირებენ მონაწილეობის მიღებას. ერთი მხრივ ეს იყო ალიანსის მხრიდან წამოსული 6 პუნქტიანი გეგმა, მეორე მხრივ ეს არის ჯერ საქართველოს ინიციატივა, რომ გუშინ ჩვენ ეთერში თქვა, რომ მეც ჩამოვწერო, ანუ ჩვენი გუნდიც ეს თქვათ შეავსებს ამ სიას, როგორ არჩევნებს ხედავთ ნამდვილ არჩევნებად და არა დეკორაციულ არჩევნებად და ასევე არის ზურაბ ჯაფარიძე თავისი შეკითხვებით ვიდეო ჩაწერა, რომ აი ვინც არჩევნებში მიდის, იმ ადამიანებს უსვამს თელ რიგ კითხვებს, რომ რა გარანტიაა, რომ პარტიას არ გაგიუქმებს, ან თუ გაძლიერდები, არ დაგსჯის და ასე შემდეგ. მოკლედ, აი ეს საარჩევნო თემატიკა არის ისევ ოპოზიციური დღის წესრიგის ნაწილი. თქვენ რა პასუხი გაქვთ მათ აი ამ კითხვებზეც თუ შეთავაზებებზე, რომელიც არსებობს? ღმერთმა გაუმარჯოს ყველას თავიანთ კითხვებშიც, პუნქტებშიც, 6 პუნქტი, 7, 8, 27, 57000 და ასე შემდეგ. რამდენიც უნდა დაწერონ და ღმერთმა გაუმარჯოთ.
მთავარი საქმე არის ეკონტაქტონ მოსახლეობას. ეს არის საქმე. ყველამ თავისი წვლილი რო შეიტანოს და რეგიონებშიც იაროს, დედაქალაქშიც იაროს, მოქალაქეების ინტერესი დაიცვას ყველაფერი ძალიან კარგად იქნება. წნეხიც გაიზრდება ივანიშვილზე და შედეგების მიღწევაც ბევრად უფრო ეფექტური იქნება. ზურაბ ჯაფარიძეს პატივისცემას უდასტურებ, მაგრამ მან დაიწყო რაღაც პოსტი მოვისმინე მე ეს ვიდეო ჩანაწერი, რომელიც მან გამოაქვეყნა და დაიწყო რა ობიექტურად ვკითხულობო, აბა რა პლუსები და მინუსები ახლავს ყველაფერსო და არ არის ეს ობიექტური. არ არის ეს იყო ბოიკოტისტი პოლიტიკოსის 6 შეკითხვა, რატომ არის კარგი ბოიკოტი და რატო არის ცუდი არჩევნებში მონაწილეობა. ეს არ იყო ობიექტური. ეს იყო ბოიკოტისტი პოლიტიკოსის 6 პოზიცია. კითხვაც არ არის. კითხვაშივე პოზიცია რო არის ჩამოყალიბებული, ესეთი ამბავია. ამიტომ ჩვენ რა ვიცი, ჩვენ მაგას ვამბობთ, რომ ჩვენ თუ ერთმანეთს ესე ტელევიზიით და რილსებით ვესაუბრეთ, რა ვიცი, მე არ მაქვს ზურასთან კომუნიკაციის პრობლემა და თუ რაიმე ტიპის სასაუბრო ამასთან დაკავშირებით ბევრჯერ გვისაუბრია და კიდევ ვისაუბრებთ. არ ვისურვებდი ტელევიზიით საუბარს, უბრალოდ იძულებული ვარ, რომ ეხლა თქვენს მეკითხებით, თქვენი ინტერესის საგანია, ვიდეო გამოქვეყნდა და შესაბამისად ვალდებული ვარ მეც რომ გიპასუხოთ. მაგრამ იმედია რომ ამაზე ესე საუბარი ესე არ მოგვიწევს, იმიტომ რომ ჩვენი პოზიცია ცალსახა და ნათელია. ამ ქვეყანაში დიანა არასდროს არ ყოფილა თავისუფალი არჩევნები ხელისუფლების ცვლილების პროცესში. არასდროს. არც გამსახურდია რომ მოიგო არჩევნები, მაშინ ყოფილა თავისუფალი არჩევნები, არც სააკაშვილმა რომ დაამარცხა შევარდნაძე, არც მაშინ ყოფილა თავისუფალი არჩევნები და არც ივანიშვილმა რომ დაამარცხა სააკაშვილი, არც მაშინ არ ყოფილა თავისუფალი არჩევნები. და ნუ ექნება ეს რაღაცა წარმოუდგენელი ილუზია, რომ ბიძინა ივანიშვილი კარგ არჩევნებს ჩაგიტარებს, არჩევნებსაც მოგაგებინებს და მე კიდე თავს დაგაჭერნებს, თუ შენ ეს არ გააკეთე ძალის გამოსხივებით, თუ შენ არ გააკეთე ეს პრინციპულად, თუ შენ არ თქვი რომ მე ნებისმიერ შემთხვევაში დავამარცხებ ივანიშვილს, როგორც ეს გაკეთდა უნგრეთში, როგორც ეს გაკეთა სხვადასხვა იმ ქვეყანაში, სადაც შეძლო ოპოზიციამ ამის გაკეთება, ერთმანეთის დაპირისპირების გარეშე, სადაც ერთმანეთს ლანძღავს ოპოზიცია 24 საათი. ხალხის პრობლემებზე არ ლაპარაკობს რეალურად და პარალელურად კიდე, რა ვიცი, ხან ჟურნალისტი გვეუბნება, რომ ამ ოპოზიციისგან არაფერი არ გამოვა 24 საათი. 24 საათი. ხან ერთმანეთს საყვედურობთ პოლიტიკოსები და ამაში ვწოდავთ, ხან ჟურნალისტები გვსაყვედურებენ 24 საათი და ამაში ვწოდავთ ყველა, ხან სამოქალაქო აქტივისტები, რომლებიც მოგეფერონ უნდა ჟურნალისტები პოლიტიკოსებს. ხან არავინ არ უნდა მოგვეფეროს, კაცო, მოფერება გვეყოფა ვინც გვეფერება ხოლმე. მაგრამ მე ვამბობ იმას, რომ პასუხისმგებლიანები უნდა ვიყოთ ყველა. პოლიტიკოსებიც, ჟურნალისტებიც, პოლიტიკოსებიც ვიწყებ, საკუთარი თავით ვიწყებ, დიანა. ამიტომ ეს საწყენი არ უნდა იყოს. 24 საათი შეძახილმა ხე გაახმო, როცა ვიძახით, ხო? 24 საათი ლანძღვა პოლიტიკოსების და პოლიტიკური პარტიების არ არის კარგი და საქვეყნო საქმე. მადლობა.